კონკურენცია იყო ვინი გრებოდა გდანში. იმიტომ რომ გდანი არის ჩვენი ქალაქის დასაყრდენი არაჩვეულებრივი ხალხი ცხოვრობს, რომელთაც ბევრი არაფერი არ უნდა, უნდათ მშვიდობა, არ უნდათ ამდენი მტრობა, არ უნდათ ამდენი სიზურვილი, უნდათ მოწესრიგებული ქალაქი, უნდათ ნორმალური ხელისუფლება. ასე არ არის, მითხარი, მოასწრებ. Ამიტომ იმისათვის, რომ ჩვენ ეს ყველაფერი შევასრულოთ, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ნაციონალურ მოძრაობას თურმე შეუძლია. ეს არის საქმის კეთება. ჩვენ არასდროს თქვენს არ ვამბობთ, არასდროს არ გვითხავს, რაც გვითხავს ის გაგვიკეთები, ამაშია ჩვენი ძალა. და ამაშია ძალა, რომელიც გვარწმუნებს ჩვენს გამარჯვებას. ამიტომ თქვენ გითხრათ დიდი მადლობა, რაც აქამდე ყოფილა და რაც იქნება, ყველაფერში არის თქვენი ძალიან დიდი წვლილი. ჩვენ ვერაფერს ვერ მოვახერხებთ თქვენს გარეშე, განსაკუთრებით ამ 4 წლის განმავლობაში. მაშინ როცა ნაციონალურ მოძრაობას დევნიდნენ, ძილს ამეთნენ, ცდილობდნენ გაენადგურებინათ როგორც პოლიტიკური პარტია და თქვენ შეძლეთ ის, რომ ჩვენ დღეს გამარჯვებაზე ვფიქრობ და ვფიქრობ კი არა დარწმუნებული ვარ თამაში. მე ჩემი მსხვრივ მინდა დიდი მადლობა გითხრა თქვენ. ამ რამდენიმე დღის წინ იყო ძალიან საინტერესო ბატალიები საქართველოში. აი ჩვენი მეგობრებიც მოვიდა და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ დავირახეთ ერთი რამ, რომ საქართველოს ხელისუფლებას თავისი ქვეყანა არ უყვარს, ძალიან სამწუხარო, და ის მოქმედებს ერთადერთი შიშით, მას ეშინია, რომ დამარცხდება არჩევნებზე. მე ესე მგონია, რომ ჩვენ ეს შიში მათ უნდა გაუმართლოთ და უნდა დავამარცხოთ ოქტომბრის არჩევნებზე. ჩვენ გვჭირდება გაბედული თანონი საქმის კეთებელი ხელისუფლება, რომ თქვენი იმედები გავამართლოთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენთაგან, ძალიან გვიყვარხართ ჩვენს, თქვენი იმედი გვაქვს და ამ იმედით გავიმარჯვებთ აუცილებლად.